ისეთი მოთამაშე თუ იცი ხა ამჟამად, რომ ვინც შეძლებდა საქართველოსში, საქართველოს ნაკრებში ეთამაშა და საკმაოდ კარგად, რა, შევინგონია ხა ვინც ნაკრებში არ არის, დიდებში. დიდებში, ხო. დიდებში. და იმსახურებს რა ხა შენი აზრი და არ არის რა. არ არის ცირეგეთი კაცი, რატო არ არის ახლა გეტყვით, ვინც საქართველოსში თამაშობს. პოტენციაში აქვს ერთი 6-7 მოთამაშეს, რო იქ ითამაშოს, მაგრამ ისე ვარჯიშობენ, რომ ე მაგვარჯიშით ვერ მოახწევენ, არა. იმიტომ რომ აქ ახლა არა აქ პირობები ისე ივარჯიშოთ, რომ ნაკრების დონე დააკმაყოფილო. დააკმაყოფილონ, ვერ ვიტყვი. მაგრამ ნიჭიერი ბიჭები კი არიან აქ, ისეთი, რომლებსაც პოტენციაში აქვთ ეგამავე. დღეს არა და ახლა ვინც საფრანგეთშია, მე მაგალითად ვიტყვი, რომ მარჯვენა ბურჯი, იქ ორი მეგულება, რომელიც უნდა იყვნენ აქ. მაგალითად? ქართველიშვილი და ბურდული. ქართველიშვილი და ბურდული. სხვადასხვა ბევრისგან გამიგია ქართველიშვილი, რომ ძალიან დიდი პროგრესი აქვს და ნუ კაი ბიჭია და ბევრჯერ მოხვდა სიმბოლიკურად. ორი აქში თამაშობს. კი. კაი ბიჭია. მერე მე მაგათი ფიზიკური შესაძლებლობები ვიცი. ძალიან ძლიერები არის. ძალიან. აი, ძალიან ძლიერები ხა, ხო დავიწყეთ რამე კინოს უჯდებიან. არა, ხო, უკვე მეორე ხარეს ხო. ძლიერები არენ უკვე. დანარჩენი ძი არ ვიცი კარგად რა. შეიძლება არიან საფრანგეთში ვიღაცები, ვისაც ჩვენ ვერ ხედავთ. მაგრამ არ ამგონია რა. არ ამგონია, იმიტომ რომ პირველ ხაზში ეგეთი მდგომარეობა, მეორეში არავინ არ არის, ვინც არიან ყველა აქ არის. მესამეში ეს ახალგაზრდები არიან სულ ყველანი. ეს სამი და კიდე ორი სამი ბიჭი არიან, ყველანი კარგები არიან. ძალიან კარგები არიან, მაგრამ ისეთები არ არიან, რომ მოიგონ თამაში, თუ ისე კარგები არიან.